ბიჭო, აფერად არ ვარ გათხილი. 10 სამს გატეხავ, გამოვა ერთი. უფ, ნახე რა ყვითელი ყვავილი მოიტანე ქუჩკუჩა. ნახე წელს რა კაია ყვითელი ყვავილი. ყვითელი ყვავილი კმარა სალათიზა? ყვითელი ყვავილი არ თხილი არ ვარ გადა. ხო, მაგი არ ვიცი. ი რომ უტიკებს იფაროსანა სულ სამუართუმს. 10 ცალს გატეხავ, 10 ცალს გატეხავ, ერთი არა. არა, გურის თხილი ნამეტარი. აა, შეხედე რა. უვარგისი გამოდგა. რამდენი გინდა, რამდენი გეყოფა? თხილი? ხო. ამ პამიდორსწვნელისთვის მინდა ერთი ორი ჭიქა მაინც, საღი. ორი ჭიქა, ესე იგი ერთი გობი დავანტრიო, უნდა რომ მე გამევიდეს. რაზე უკეთეს პამიდორს ვერ ნახავ ერთსა. გადასარევი. რა ფერი ხარისხგულა ნახე ერთი. შეხედე რა ფერი კარაქივითა. <laughs> შენ შეახედე რა ფერია, შეახედე. ზაქარია ნახე. შით დაფიფქული გეგონება. დაფიფქული და თესლი რომ არ აქვს, სულ საპონივითა. გემო? გემოა მთავარი, აბა პამიდორი საჭმელად. დედა ზურა ეს თესლი არ გამოვიღო? აი ახლა დღეს მოგამწარდებით დაჭარი და მერე. და რა ფერია, რა ფერია, მართლა. ხო, მართლა. კარაქივითა. აი თხილი თუ შევაგროვე, რა საშინელებაა, რა ფერი საშინელება გამევიდა. ნახე რა კაი. აი ეს არის შესანიშნავი. ამაზე გემრიელი საჭმელი ხომ არ არსებობს. ცხელი ჭადი, ყველი და სუნელიანი სალათი პამიდორის. მეტი არაფერი არ უნდა ადამიანს ზაფხულში. მარტო პამიდორის და არა ისა შერეული. არ უნდა კიტრები გაჯამდადები. მე ასე მიყვარს ცალკე პამიდორის სალათი მიყვარს და ცალკე კიტრი მიყვარს კიდევ. დავჭრი და გემრიელად ვჭამ. ორივე მიყვარს, მაგრამ ცალ-ცალკე. ასე გრძნად წაუშვებ სულებზე. რა ჯობია, რა თქმა უნდა, შერევა არ მიყვარს. ხო, არ უნდა შერევა. სადე? ისე აღარ არ ჩანს ფილი არ ვარგა. კიბეზე ინაყება კარგად, გადასარევად და მუღზეც. ან იორი. ჯერ დავფეშუ ამან. ჯერ თხილი უნდა დავფეშუ, რომ კარგად დაინახოს. რა ფერი გინდა ისე ქნე. ახა. შურსუნელებელი რომ ვჭამო ერთი არ შეიძლება, ან? კი. მარილი წოუსი. კარაქივითა. ისა. კი, კაცო. წერი ღე ქინძ. მომეცი. მომეცი. დღეს რაღაცა ყველაფერი მოგწონს, ხო? შია რა ერთი სული მაქვს რომ ის გააკეთო რომ ვჭამო. და აღარ გაქვს ხო იმისი თავი. ახლა ჩხუბი. ჭყიკინის თავი აღარ გაქვს. ახლა ჩხუბი რომ მაგიტეხო რაღაც მაჭულ შენ. არაფერს მიბრძანებთ. უფუ რა სუნია მოდის, იცი? ქინძინიორი. გავახაზიროთ. ნახე. ა პატარა პიმპილად ჩანაყე. უფ, სუნი კი არა, სამშობლოს სუნია. სამშობლოს სუნი. პატარა. ამან ძმარი კიდე დაჭირდება. ნუ ასხენერი არ გაქვს თუ რა? მარილი. უკეთესი არ ვიცი თუ გამოვა ვინმეს. არავის. არა, უკეთესი საჭმელი არ არსებობს. ზაფხულის ცხელი ჭადი, ცხელი ჭადი, ყველი, კაი კრუჭუნა ყველი, აპუჟუნებული ყველი. ნახე რა ლამაზიცაა. ხრიტინებიანი ყველი და ამ ფერი სალათი. უფ, გემრიელია. გადავიღო. აფერი არ უნდა? გამაჟრუალა. გაცოცხლდა ბებია. გაცოცხლდა ბებია. მარილში უნდა მოვკლა ხახვი, რომ დავახვედრო ლობიოს. უფ, რა კაია. ხო, ძალიანაც არ უნდა, მაგრამ აი მარილი აუცილებელია, რომ ეს ცოტა დაამუშავოს, ნახე. რა კაია. წყალი იცა. მარილში ხახვი და ეხლა წვრილად დავჭრი პრასს და ამასაც გამამზადებ მარილში აურევთ, რომ ლობიოს დავახვედროთ გამზადებული. პრასი კაი რამეა. გაუიგიურნას უხდება შენ რომ გააკეთე ერთი ბოსტნეულის ტოლმა. ძალიან. იმ მაგის გარეშე არც არ გამგონია. არა, სულ გეუბნებიან აჭალები, პრასი თუ არ გქონდეს ნენი, არ დეიწყო ტოლმის კეთება. უხდება, უხდება. ძალიან მოშუშული ზეთში. ვირევ იმ ბოსტნეულის ტოლმის და ხორციან ტოლმას მირჩევნია იქ. მერე გავაკეთებ. გავაკეთებ? შენ თქმა გინდა, მეტი გინდა რამე თუ ერთს იტყვი და გაკეთებ. ნახე რა კაია. ეს აძლევს განსაკუთრებულ გემოს. კიდო რა მიყვარს კიდო და წნილად რომაა ჩადობილი და დახოვილი რომ არის. ხო. და სუნი რომ აქვს ზეთ. სუნელს რომ წუსობს ზეთ და უფ რა კაია დახოვილი. რაცხა მომინდა ახლა მომისიან. ახლა არ არის მაგის სეზონი. ზამთარშია მაგ ხო? კი ბატონო. იხა შეფასავს დავაყრი ახლა ეს პრასია. ცოტა კი ეგ ფოთოლი შეუხეშებული, მაგრამ მარილხანითა დარბილდება. აი ნახე. აი. ა ბატონო. ამას აქვს განსაკუთრებული არომატი და უხდება ძალიან კირკაშ ლობიოს. აბა ბატონო. ნაპირში, მაგიდის ნაპირში ინაყება კარგად ფეხის თავზე. ასე არაა ზურიკო? კი ბატონო, გეთანხმები. ხილს ნიორს აძმარებ და ნიორთან ერთად დავნაყავ სუნელს. ნახე? ნიორი, ზაფრანა, პრასი, ხახვი, თხილი. თხილია მთავარი. თხილი კი ბატონო, კიდევ რა ვთქვით, რაც ხა ვთქვი კიდე. ქინძი. ქინძი, რა თქმა უნდა. და შაშტრამი? აუცილებლად. ეხლა ამას ცოტა რო დამუშავდება, ჩაიფეშვება, მერე დავამატოთ შაშკლავი. ქინძი და შაშკლავი. დიახ. ეს დაფეშვილია უფრო. მშვენიერია, გემრიელი იქნება რა. რა უჭირს ერთი ვინ გვიკონტროლებს? ვინ მყავს უფროსი? ვინ მყავს უფროსი? რა ვიცი, მე არ მყავს არ კაცი. რომელი ლობიო ახლა მალე რასაც აკეთებ? ეს არის ბაზი ლობიო. ახალი ანუ გამორჩეული. ქერქიდან გამორჩეული, აცი წამო ნედლად ასეთი, რომელიც მღარტო ამ სეზონზე კეთდება, სანამ გახმება ლობიო. და არის ძალიან გემრიელი. ნამდვილად. აი ვნახოთ ეხლა გავაკეთებთ და ეს არის ბაზი ლობიო. ბაზი ახალი გამორჩეულია. ახალი გამორჩეულია. იმისა მეიხარშა ასე უცებ. კი. და მაგრამ კირკაზის და კირკვალულებრივად კეთდება ხმელი ლობიო, ანუ გამშრელი. შემოჭეჭდი შენ აქ. ეს არის განაცვალი. გაგიყრი ახლა მაგას მაგას. მაგრამ კარგი ჯერ ძმარი მინდა და მერე ჩამიყრე. უფ, რა ძალიან უხდება ძმარი, ძალიან. ულობიოთაც გადასარევია მაის სუნელი. კაი ჩემო ბატონო, აბა ჩამიყარე ნელ-ნელა და ამოუღე. მოდი ჩაყარე, ჩაყარე, ჩაყარე. აი მას. აი ასე, ჩემო ბატონო. გააჩნია ვინ როგორ ზოგს უყვარს მოწუშული ხახვით. არც ერთი არა აკრძალული, ვისაც როგორი გემოვნება აქვს და როგორ უყვარს, ისე გააჩნია. ვისაც ასე უნდა იმ ფერი იქნას კაცო. რა თქმა უნდა. ეს არის ყველაფერი ნედლით ახლა. თან აი დაღერღილი წიწაკა, აი. ცოტა წიწაკა უნდა აბა რა. უფ, რა კაია. ცოტა შეილესა კიდეც. კი ბატონო, მაგრამ ბევრი ამოლესვა ამას არ ჭირდება. ზურიკო. ეხლავე და შენ მარილი უნდა გამისინჯო. მომიკაცა. მაინც. მე მგონი მარილის დამატება. და იმასაც და. დავუღებთ. გვაქვს ლობიო და შეურევთ კიდე. არაფერი არ უნდა. არა? მეტი არ აქვს მარილი. ძმარიც იქპინება. არა, ძმარი ეხლა რო ესე რო გაცივდება, გაუჯდება. მართლა? რა თქმა უნდა. კაია. ასწაულია. კაია. მუგე ქარია. შო. არ უნდა. ერთებზე გადმევიტანო.